მერე არ მითხრა, დრო არ მაქვსო. შენ ყველაფრის დრო გაქვს. უბრალოდ მას არასწორად იყენებ. მაგალითად, შენ შეგიძლია გაიღვიძო დილის 6 საათზე, 6:30-დან 8 საათამდე გადაიღო 3 ვიდეო შენი ბიზნესისთვის, რომ მეტი კლიენტი მოეზიდო, გაუშვა Facebook-ის რეკლამა და ასევე არსებულ კლიენტებსაც უპასუხო. და ასევე გააქვს მინიმუმ საათნახევარი საღამოსაც, დაახლოებით 8 საათიდან 9:30-მდე. როცა შეგიძლია ვიდეოს ახალი იდეები ჩამოწერო ხვალისთვის, კიდევ ერთი სარეკლამო კრეატივი გაუშვა და ჩაატარო 1-2 ბიზნეს კონსულტაცია. შენ რეალურად გაქვს ყოველ დღე მინიმუმ 4 საათი, რომ დაუთმო საკუთარი შემოსავლის გაზრდას. 31 მარტის ღამის 11 საათამდე ვრცელდება 67%-იანი ფასდაკლება ჩემს ორ ყველაზე მნიშვნელოვან კურსზე, რომელიც გასწავლის ხარისხიანი კლიენტების მოზიდვას 2026 წელს როგორც ორგანულად და ასევე ფასიანი რეკლამითაც. ბონუსად მიიღებ ჩემგან ერთვიან პირად მენტორობას, რომ შეძლო ყოველ დღე დამისვა კითხვები შენთვის საინტერესო თემებზე. გაითვალისწინე, რომ აქვს მხოლოდ 30 ადგილი და ეს არის ძალიან შეზღუდული შეთავაზება. 67%-იანი ფასდაკლებით ეს ყველაფერი შეგიძლია შეიძინო 1500 ლარის ნაცვლად სულ რაღაც 500 ლარად. მეტი დეტალის გასაგებად მომწერე პირადში სიტყვა კონტენტი.